ერთში და პროტესტის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეპიცენტრია ბათუმი. ახალი არჩევნების დანიშვნისა და რეჟიმის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლების მოთხოვნით ბათუმის მცხოვრებლები 38 დღეა ტრადიციულად ისევ შეიკრიბნენ საკონსტიტუციო სასამართლოსთან, რომელმაც გაყალბებული არჩევნებისთვის ლეგიტიმაციის მინიჭებას სცადა. თეა ვაშალომიძე გვერდება ახლა ზღვისპირა ქალაქიდან პირდაპირ ეთერში და უფრო მეტს გვეტყვის, როგორია ბათუმელების პოზიცია. დიახნათია დრო და ადგილი უცვლელია. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან კვლავ შეიკრიბნენ ბათუმელები. 38 დღეა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს პროტესტი, თუმცა როგორც იცით, ბათუმში 10 დღით ადრე დაიწყო საპროტესტო აქციები. პირველად ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები გაიფიცნენ და ეს პროტესტი შემდეგ გადაიზარდა საყოველთაო საპროტესტო აქციაში. მიუხედავად იმისა, რომ ახალი წლის დღეებია და როგორც ვიცით, განსხვავებულ გარემოში ოჯახთან ერთად ხვდებით ახალ წელს, ბათუმში და მთელ საქართველოში ეს ტრადიცია წელს დაირღვა და ქუჩაში ხვდებიან ეს ადამიანები ახალი წლის დღეებს, როგორც ვიცით, 31 დეკემბერსაც აქ იყვნენ ეს ადამიანები, 2 იანვარს დღესაც და შობის გათენებასაც აკაპირებენ და 38 დღეა უწყვეტ რეჟიმში მოდიან საკონსტიტუციო სასამართლოს წინ. აქ მოდიან ყველა თაობის ბათუმელი, როგორც პატარები, საშუალო ასაკის ხუცებიც მოდიან და აპროტესტებენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს და რუსულ რეჟიმს და ამათი მთავარი მოთხოვნა არის ბუნებრივია, როგორც მთელ საქართველოში პატიმრების გათავისუფლება და ახალი არჩევნების ჩატარება. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით აქციის მონაწილეებს, რომლებიც აქ ყოველდღიურად მოდიან. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენ ყოველდღიურად ხედავთ აქციაზე. რა არის თქვენი მთავარი სათქმელი და რა მნიშვნელობა აქვს ბათუმში, თბილისში, ყველა რეგიონში და ყველა დიდ ქალაქში საპროტესტო აქციებს? რა შედეგს გამოიღებს? ამას ყველაფერს ის მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ქვეყანა ქართველი ხალხისაა და მისი ხმა უნდა ისმოდეს ყველგან, ყველა ქალაქში. მათი ხმა უნდა ისმოდეს, ქართველი ხალხის ხმა უნდა ისმოდეს ყველგან. მით უმეტეს იმ სიტუაციაში, როცა ასეთი საჭირბოროტო დღის წესრიგი დაგვიყენა დღევანდელმა ხელისუფლებამ. ამიტომ აქედან გამომდინარე, დედაქალაქში იქნება თუ რეგიონის ქალაქებში ყველგან აუცილებლად საქართველოს მოსახლეობამ, ქართველობამ ხმა უნდა აღიმაღლოს ყოველივე ამის წინააღმდეგ. და ერთხმად, ერთსულოვნად უნდა გამოხატოს თავისი პროტესტი და თავისი პოზიცია იმის შესახებ, რასაც დღევანდელი ხელისუფლება აკეთებს. და რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს, ეს აბსოლუტურად ალოგიკურია, აბსოლუტურად მიუღებელია, აბსოლუტურად არაქართულია და ცხადია, არაცივილურია და არაევროპულია. ამიტომ ძალაუფლების წყარო არის ხალხი და ხალხმა უნდა გამოხატოს თავისი ურყევი მტკიცე პოზიცია იმ ხელისუფლების წინაშე, რომელიც ოდესღაც აირჩია და რომელიც დღეს თვითმარქვია. ეს აუცილებლად უნდა გააკეთოს ხალხმა. მადლობა. აკეთებს კიდეც მგონი ხალხი, იმიტომ რომ მედგრად და ურყევად დგას ქუჩაში მთელი საქართველოს მასშტაბით. ღმერთმა გაუმარჯოს ყველას, ვინც აპროტესტებს დღევანდელ სიტუაციას, რომელიც შეგვიქმნა ხელოვნურმა, უკანონო, არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ აქციის ერთ მონაწილესთან გადავინათოთ, გამარჯობათ, რომ მითხრათ, აი თქვენი მთავარი სათქმელი რა არის? ყოველდღიურად დადიხართ აქციაზე. რამდენად დიდი მუხტია ბათუმში საპროტესტო აქციის? ცოტა ახალი წლის დღეებმა შედარებით დააგდეს მუხტი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს დღეებში ისევ ის მუხტი იქნება, როგორც ახალ წლამდე იყო. აქციას ორი მთავარი მოთხოვნა აქვს. პირველი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რომელსაც ვითხოვთ და მეორე რეჟიმის პატიმრების განთავისუფლება. რეჟიმის პატიმრები, რომლებიც ახლა ციხიდან დარწმუნებული ვარ ტელევიზორში გვიყურებენ და მე ჩემთვის უხერხულია ეხლა სახში ჯდომა, როდესაც ისინი ოთხ კედელში უსამართლობისთვის და საერთოდ შეთხზული ბრალდების გამო იხდიან სასჯელს.
ძალიან დიდი მადლობა აქციის კიდევ ერთ მონაწილეს გავესაუბრები ბექა რომ მითხრათ თქვენი პოზიცია და რა გაქვთ სათქმელი ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებაზე და ხელისუფლებაზე. გამარჯობათ. ეხლა ერთადერთი თავარი მინდა გაიგონ იმათმა რომ ჩვენ აქ დაღლას არ ვაპირებთ, ანუ არავინ იფიქროს რომ ვინმე დაიღლება და ეს აქცია დაშლას დაიწყებს. პირიქით, ეხლა დაიწყეს მით უმეტეს პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება საჯარო მოხელეების, რაც ყოველად მიუღებელია. ეს ადამიანებიც ჩვენს გვერდით დადგებიან, დარწმუნებული ვარ და ამას მოყვება ყოველდღიური ზრდა, ვინც პოლიტიკური ნიშნით იქნება გათავისუფლებული. უკვე მე რამდენი დღეა აქ ვარ, სიმართლე გითხრა, უკვე აღარ მახსოვს. ეს მაგათ მოწონთ დათვლა საერთოდ თავების და დღეების და ვფიქრობ, რომ მაგასაც აზრი აღარ აქვს. ჩვენ ვიქნებით მანამ აქ კაცრად ვართ ამაში უკვე გათავისუფლებული გვაქვს უკვე რომ არ დავიხევთ უკან სანამ არ იქნება ახალი არჩევნები და არ გათავისუფლდება ის ადამიანები, ვინც აქციის დროს დააკავეს და პოლიტპატიმრები. ძალიან დიდი მადლობა. აქციაზე როგორც გითხარით, უამრავი ბათუმელი მოდის ყოველდღიურად. ტრადიცია დააქცეული 8 საათზე საკონსტიტუციო სასამართლოსთან შეკრება. მე კიდევ აქციის რამდენიმე მონაწილეს შევეცდები, რომ გავესაუბრო პირდაპირ ეთერში. ბატონ მალხას ხედავ აქ უნივერსიტეტის ლექტორს. ბატონო მალხას ყოველდღიურად ხედავთ აქციაზე. თავარი მოთხოვნა და რა შედეგს გამოიღებს თქვენი აზრით ეს საპროტესტო აქციები? ეს საპროტესტო აქციების შედეგს აუცილებლად გამოიღებს. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის კვლავ რომ დაინიშნოს ახალი არჩევნები, გათავისუფლდეს ყველა პოლიტპატიმარი, უკანონო დაკავებული ადამიანი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვაჩვენეთ საზოგადოებამ სიმტკიცე, ბრძოლისუნარიანობა, ერთობა და აი ამ ერთიანი ძალისხმევით მივაღწევთ აუცილებლად შედეგს, რომ შეიცვალოს ვითარება ქვეყანაში, წავიდეს ეს რუსული ხელისუფლება, რუსული რეჟიმი და გავაგრძელოთ ჩვენ საქართველოს ინტეგრაცია ევროპულ გზაზე, გახდეს საქართველოს ევროკავშირის წევრი და მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად მივაღწევთ ძალიან მალე ამ შედეგებს. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთ ლექტორს გავესაუბრები, ლაშა, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენი პოზიცია რო დააფიქსიროთ, პირველი იყო ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელმაც დაიწყო პროტესტი საქართველოში აი რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. თქვენი მთავარი სათქმელი? ჩვენი მთავარი სათქმელი არის, რომ ჩვენ გვინდა ვიცხოვრობთ ევროპულ ქვეყანაში, ევროპულ საქართველოში გვინდა ვიცხოვროთ. ჩვენ მთავარი სათქმელი არის, რომ გვინდა კანონის უზენაესობა ქვეყანაში, გვინდა განვითარება ევროპულად, გვინდა განვითარება სოციალ-ეკონომიკური თვალსაზრისით, ამ ქვეყანაში გვინდა იყოს ყველაფერი წესრიგ. რაც არ არის ქართული ოცნების პირობებში, რაც ვერ იქნება ვერასდროს, როდესაც ხელისუფლება არის მიტაცებული, ხელისუფლება არის უზურპირებული და როდესაც ერთი ჯგუფი ცდილობს ამ ყველაფერი წაართვას ქართულ საქართველოს მოსახლეობას. ამიტომ აქ ვდგავართ და ვიდგებით მანამ სანამ არ შეიცვლება ხელისუფლება, ხელახალი არჩევნები, სანამ არ გათავისუფლდება ის ბიჭები, რომლებიც არიან დატუსაღებული დღეს და სანამ არ დადგება ქვეყანა ევროატლანტიკურ რელსებზე. ჩვენ ვიდგებით აქ და ჩვენ შევეცდებით, რომ ამას მივაღწიოთ ყველანაირი მშვიდობიანი საშუალებით. ძალიან დიდი მადლობა, ბონდო. რომ მითხრა მთავარი სათქმელი და აი რა შედეგს გამოიღებს აქციები, რომელიც უკვე 38 დღეა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ამ აქციებმა შედეგი უკვე გამოიღო. 38 დღეა ხალხის ქუჩაში დგომა, საქართველოს ისტორიას მსგავსი ფაქტი არ ახსოვს. ამიტომ ამ აქციებს შედეგი უკვე აქვს. პირველ რიგში საზოგადოებამ შეიყვარა ერთმანეთი. ჩვენ უფრო მეტად ვიდრე აქამდე ვიცოდით, ვისწავლეთ ერთმანეთისადმი სოლიდარობა და ზუსტად ამის გამოძახილია, რომ პატიმრები, რომლებიც პოლიტიკურად იდევნებიან ციხეში ზიან, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ წყევობაში იმყოფებიან, ჩვენ სოლიდარულები ვართ მათ მიმართ და უფრო მეტიც, იმიტომ ვდგავართ, რომ ისინი რაც შეიძლება მალე გათავისუფლდნენ. ასევე უნდა იყოს ამ ქვეყანაში დაზეპირებული ტექსტებით გვიწევს საუბარი, თუმცა ახალ არჩევნებს წინ არაფერი არ უდგას. ოღონდ ეს ახალი არჩევნები ჩვენ აუცილებლად უნდა ჩავატაროთ ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმის გარეშე. რუსულ რეჟიმს საქართველოში არავითარი პოლიტიკური ბერკეტი აღარ უნდა ჰქონდეს, რომ კიდევ ერთხელ მსგავსი დანაშაულებრივი ქმედებები ჩაიდინოთ. ამიტომ თუ ბიძინა ივანიშვილი შეეცდება, რომ რაიმე სახით შეინარჩუნოს ძალაუფლება ამ ქვეყანაში არჩევნების ჩასატარებლად, არ გამოუვა და აზრიც არა აქვს, არჩევნები უნდა ჩატარდეს რუსული რეჟიმის გარეშე.
ძალიან დიდი მადლობა. აი ასეთია ბათუმელების და მთელი საქართველოს მოთხოვნა, ორი მთავარი მოთხოვნაა პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და ახალი არჩევნების ჩატარება. ხელისუფლების მიუხედავად ხელისუფლების თქმისა, რომ ეს ხალხი დაიღლება და საპროტესტო აქციების შეწყდება, ეს ხალხი არ იღლება და ისინი ყოველდღიურ რეჟიმში აპროტესტებენ რუსულ რეჟიმს.